მინისტრი იცი ბევრს ამბობს, ბევრ ამას ამბობს. ივანიშვილიც ამბობს, რომ არ გაუკეთებია 4 მილიონის, რა ქვია, გამოძალვა. ასე თქვა ბანკიდან და ბანკს არ გაუწია ეს 4 მილიონი. ბევრ ამას ამბობენ. დიდი მადლობა, რომ შემახსენდეთ ეგა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ფაქტები წერილობითი. მე მაქვს წერილობითი ფაქტები, თქვენს გადმოგცემენ, სადაც ძალიან განკვეთით არის აღნიშნული, რომ ეს აღწერილი, ეს პირობები არის მიმართული ფინანსთა სამინისტროსთან და არის აგრეთვე კოპიო ინგლისის ელჩთან და საგარეო საქმეთა სამინისტროში კოპიო დევს და მათ არ განუცხადებიათ აქამდე პრეტენზია, რომ იცით რა ეს საგადასახადო, რაზე საუბრობს ომეგა, როცა ჩვენ პირიქით მან თქვა, თვითონ განაცხადა, რომ ელაპარაკა მის აღმატებულებას ინგლისელს, ელაპარაკა ჩვენი შეხვედრის, ჩვენ დირექტორების შეხვედრის წინ, თვითონ აღნიშნა, რომ ელაპარაკა და აგრეთვე აღნიშნა იმედში, რომ ესაუბრა და ძალიან მოხარული იყო, რა თქმა უნდა, ყველა დიპლომატი და ყველა მოქალაქე იქნებოდა მოხარული ამ საქმის მოგვარებისთვის და ასე რომ ეს რაც მან გითხრა, რაც ჩემგან კიდევ რა ვიცი, არსებობს არა ეს წყაროები, რატოღაც საქართველოში მარტო წყაროებს უნდა მივდიოთ. არსებობს ეს წყაროები, სადაც ძალიან გარკვევით ჩანს, როგორ სახავს ბატონი დონდუა, საგადასახადოს უფროსი და მოადგილე, ახლა მოადგილედ გადაიყვანეს და აწინაურეს უკვე სამკვირაში ახლობლობის გამო ივანიშვილთან, როგორ დონდუა, როგორ აღწერს, რომ თეთრი ყვავივით რო არ გამოიყურებოდეს, როგორ არიგებს დირექტორებს, როგორ დაწეროს წერილი. რა ჩანაწერები არსებობს ბატონზაზა? რესტრუქტურიზაციას აჯობებს საგადასახადო შეთანხმება. თვითონ არიგებს მინისტრი, თვითონ და 30 მილიონს ამბობენ, რომ დარჩება. ძალიან გარკვევით ისმის, მე მოუსმინე ამ წყაროს. ისმის, რომ 10 მილიონი დარჩება მხოლოდ გადასახდელი და 30 მილიონი ჩამოიწერება, დამატებით 12 მილიონი ჯარიმის ჩამოიწერება, ესე იგი 52 მილიონიდან გადაიხდის 10 მილიონს 5 წლის განმავლობაში.